Instrument man datova politika gidevert ხო გაიმეორა ბიზნესმენებმა ის პოლიტიკაში არ არის და უბრალოდ აი ესე მოუწია ხო? ნუ ეს სრული აბსურდია და სტერილური ტყუილია თვითონ ეს წერილიც ნიშნავს იმას რომ ეს პოლიტიკაში არის ხო? ანუ წერილის მთელი პათოსი შიგნით რაღაც სიტყვების რახარუხით უნდა და გაეუქმებინა ხო? რაც შეუძლებელია და თქვა და ამას არ დაიჯერეს.